საკანონმდებლო ორგანოში დღეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის საქმიანობასთან დაკავშირებით დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნა კიდევ ერთხელ მოითხოვა პარტია გირჩმა. სანდრო, რაქვიაშვილის შეფასებით კობა, გვენეტაძის არასწორ და მიზანმიმართულ პოლიტიკას ქვეყანაში ორნიშნა ინფლაცია და მოქალაქეების გაღარიბება უკავშირდება. ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლის თქმით ეროვნული ბანკი ხელისუფლებასა და კომერციულ ბანკებთან ერთად დანაშაულებრივად მოქმედებს. გირჩის წარმომადგენლის თქმით მის ინიციატივას ოპოზიციონერი დეპუტატების უმრავლესობა მხარს უჭერს, გარდა გრიგოლ ვაშაძის, გიორგი ვაშაძისა და კახა უკრიაშვილისა. უმრავლესობაში აცხადებენ, რომ ეროვნული ბანკის ზედამხედველობისთვის პარლამენტში არსებობს სხვადასხვა ფორმატი და დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის საჭიროებას ქართულ ოცნებაში ვერ ხედავენ. რაქვიაშვილი საკუთარ ინიციატივას ბიუროზე მომდევნო კვირის ორ შაბათს დაარეგისტრირებს. მე მქონაქვს ინიციატივა, რომ შექმნას პარლამენტში საგამოძიებო კომისია, რომელიც შეისწავლის ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ქმედებებს, რომელმაც გამოიწვია ორნიშნა ინფლაცია. საგამოძიებო კომისიის შექმნას ფაქტობრივად მთელი ოპოზიცია უჭერს ხარს. ამ მომენტის შეგროვებული მაქვს 39 ხელმოწერა. სამი დეპუტატია წინააღმდეგი ამ მომენტის ამ ინიციატივის ოპოზიციის ფანგზე, წერის გრიგოლ ვაშაძე, გიორგი ვაშაძე და კახა უკრიაშვილი. იმედია, რომ ოპოზიციურ ფლანგზე მოიძებნება მართლა ოპოზიციონერები, რომლებსაც მართლა სურთ პასუხი აგებინონ ქართულ ოცნებას და ეროვნულ ბანკს იმაზე, რომ ჩვენი მოქალაქეების უდიდესი ნაწილი გაღარიბდა მხოლოდ იმიტომ, რომ ბანკებს მიიღოთ რეკორდული მოგება. ეროვნული ბანკის კონტროლის შესაბამისი მექანიზმები პარლამენტს გააჩნია. თუ ამ შემთხვევაში ჩვენი ოპოზიციონერი კოლეგები თვლიან, რომ დროებითი საგამოძიებო კომისია უნდა შეიქმნას, ამის განხილვა უმრავლესობის ფორმატში არ ყოფილა, მაგრამ ჩემი პირადი პოზიცია არის, რომ მათ შეუძლიათ ესეთი კომისია შექმნან უმრავლესობის მხარდაჭერის გარეშეც. ჩვენ კანონმდებლობაში განვახორციელეთ ცვლილებები და ოპოზიციას მივეცით შესაძლებლობა თავად შექმნან საგამოძიებო კომისიები ესეთი სრული შემთხვევაში. ამიტომ კეთილი ინებონდა ოპოზიციის რიგებში მოაგროვონ შესაბამისი ხმების რაოდენობა და მათ შეუძლიათ შექმნას საგამოძიებო კომისია და ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია უმრავლესობა ჩვეულებრივად ჩაებმევა საგამოძიებო კომისიის საქმიანობაში.